მოგესალმებით, ჩემი სახელია ბიგჯაზა და როგორც ვთქვათ, ეხლა თქვენ წინაშე არის GTI სულ ახალი 2020 წლიანი. ესა GTI SE სპორტული მოდელია. როგორც ვთქვათ, წითელი. და ნუ ეხლა დავიწყოთ ლოგოთია, ძალიან ლამაზი ლოგო, ძალიან ლამაზი Volkswagen-ის ლოგო. და რა თქმა უნდა, ეხლა GTS ფანები ძალიან დააფასეთ ამას. და აქ არის ძრავის გაგრილების სისტემა. მთელი air vent-ები და ყველაფერი საერთოდ. და მიწასთან სხვათა შორის ძალიან ახლოსაც არ არის. რაც თავარი ყოველდღიური მანქანისთვის უკვე ძალიან კარგი არის. ყოველდღიური სატარებად. რა თქმა უნდა, კაც air vent-ები. ეს გან LED ფარებიც ასევე. ანუ ამ ახლებს ეს უკვე ძალიან ლამაზია. ზურებთან შედარებით. და ნუ ეხა ახალ მოდელებზე იღებთ აქ სუახა headlight-ებს. ძალიან ასა LED. ვაშე ძალიან ახალ და ძალიან ლამაზი არის სხვათა შორის ეს. განსაკუთრებით ღამით. საბურავებს რაც შეეხება. ძალიან ჩვეულებრივი საბურავები, 19 ინჩიანი. სხვათა შორის მე ძალიან მოწონს. მარტო Volkswagen-ს აქვს ალბათ ესეთი სტილის ისე და ხვდები რომ ეგრევე GTI-ა. რა თქმა უნდა, Brembo brake-ი. წითელი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ ფერს ძალიან უხდება წითელი ბრეიკები. ძაკ თქვა, ანუ გვერდზე რო უხვევ აქ ეს ანთება ყვითლად, რაც ასევე ძალიან ლამაზია. უკანაც ზუსტად იგივე ზომის საბურავები აქვს. წითელი Brembo brake-ი რა თქმა უნდა. და ზუსტად იგივე სტილის დისკები და ყველაფერი საერთოდ. და ნუ მოკეთ ახლა უკიდან ახლა hatchback-ების ფანი დიდად არ ვარ, იმიტომ რომ ანუ ახლა მე ვყავდა hatchback-ი და რაც ძალიან დიდი ფანი ნამდვილად არ ვარ, მაგრამ საკმაოდ ლამაზი არის მაინც. ანუ მე როგორც ით ახლა მანქანაზე მაინც ცუდად ძალიან ბევრს ვალაპარაკო და თუ რამე ლამაზს ხედავ ძალიან ვაფასებ. აი მაგალითად ეს ეგზოსტი უბრალოდ ულამაზესია. ეს ეგზოსტი არის ძალიან ლამაზი. ეხლა და უკიდან ეს GTI-ის ლოგო აი აქ. თქმა უნდა ძალიან უბრალო მანქანა არის. მე მაგათა ძალიან მოწონს ყოველდღიურობისთვის და რაც ყველაზე კარგია ის რომ ეს მანქანა ალბათ გოგოების არის ძალიან იდეალური ჩემი აზრით. ეხლა ჩავდეთ შიგნიდან. რას ვამბობდი? ძალიან ბევრი პლასტიკა. როგორც ხედავთ, აქ ძალიან ბევრი პლასტიკა არის უბრალოდ შერეული. ეს რაღაც სხვანაირი მატერია არის, რაც ჩულებრივ პლასტიკაზე გაცილებით ლამაზია. რა თქმა უნდა, აქაც soft touch-ია ყველაფერი. ვა, GTS ლოგო არ არის, ცუდია. ოკეი, სკამერსაც შეეხება. რაღაც აი ეს მეუცნაურება ეს ფერი. გახსოვთ რა ქვია? ბაზარში რო წახვა და ბაზრის სცენი რო იყო, რა ქვია, დიდი ჩემოდნები, უცად ესეთ ფერებში არის, ხო? რაღაც მაგას მაგონეს მე არ ვიცი. მოკეთ, სკამები ძალიან კომფორტულია. სკამები ძალიან კომფორტული. კომფორტს შეეხება, ანუ ყოველდღიურობის ეხა ამ მანქანას ტრაქზე ნამდვილად არ გაიყვან, მაგრამ შეუძლია ამ მანქანას ტრაქზე გასვლა. მაგრამ მაინც ეხა ყოველდღიური მანქანისთვის არის, უფრო მეტად 2 ლიტრიანი ძრავია. ძალიან ბევრი ცხენის ძალა მაინც არ აქვს, 255 აქვს. და მოკეთ ეს ტრაქ მოსტენ ნამდვილად არ იქნება. Revs-ად შეეხება, ადის 6000 RPM-მდე, ზეთის ტემპერატურა. და ეს გვაქვს ჩვენი სპიდომეტრი, სპიდომეტრზე გვაქვს 280 კმ/სთ. და გაქვთ მთელი ინფორმაცია, ეს უბრალოდ ძალიან უბრალო პლასტიკა, დიდი ფანი არ ვარ ამის. მაგრამ ეს არის ძალიან ლამაზი. ეს უბრალოდ მე ძალიან მოწონს ეს სისტემა. ახალი infotainment სისტემა. ნუ ქვევიდან ესეც სიჩქარეში გადასართავი, რა თქმა უნდა, ეს მანქანას თუ იყიდით, მექანიკა იყიდეთ, ეს ავტომატიკა არ იყიდოთ, მექანიკა უკეთესია. და გაქვთ მოუდები. ეგა შეგიძლია custom-ი, ანუ custom-ი შეგიძლია შენთვის სასურველი გააკეთო, აი მაგალითად suspension-ი შეგიძლია გააკეთო. კომფორტზე რული შეგიძლია გააკეთო, სპორტზე და ასე შემდეგ. Eco mode. Eco mode ნიშნავს იმას, რომ ძალიან ცოტა ბენზინს წოვს სიარულზე. ძალიან ცოტას და თუ ეხარ შორმაძეზე გადიხარ, უბრალოდ eco mode რა თქმა უნდა ჭკვიანურია. ნორმალი. სპორტი ხდის მანქანას უფრო აგრესიულს, უფრო სწრაფი ხდება, ტურბოჩარჯერებს დიდი ხანი არ უნდა რომ ბუსტი გამომიშაოს და ნუ მოკლედ ძალიან კარგი არის. custom. ეს traction control-ი და ნუ მოკლედ მთელი ამბები აქ ისეთი რაღაცები არ ხდება და ესეც ძალიან ბევრი პლასტიკაა. რაც მე პირად დიდი ფანი არ ვარ, მაგრამ ვინც GTS ფანი ხართ, ალბათ მოგეწონებათ. კიდევ
ეს რამდენიც რა უნდა გადაიხადო მანქანაში ეს მიუღებელი. კნოპკები არ არის ვაფშე. ანუ მე ხო იცი ხა მანქანაზე პოზიტიურად, მაგრამ ესეთი რაღაცას რო ხედავ უკვე ძალიან პოზიტიურად არ ვარ განწყობილი ეს რაღაცეებზე. მაგრამ კარგია, საკმაოდ ნორმალურია. უკანეს კამები შეგიძლიათ დასრულეთ ამენები ჩატიოთ, პრობლემა არ არის ამაში. ანუ ჰეჯბეკია, 4 კარიანი მანქანა. ამას სამწუხაროდ სანრუფი არ აქვს, მაგრამ არის ეგივე ოპშენიც ასევე. მოდი ხა გავხსნათ ძრავი და გაჩვენოთ ძრავს. ოკეი, ესა ჩვენი პატარა 2 ლიტრიანი ძრავი, მაგრამ საკმაოდ ძალიან კარგ ძალას გამოვიშავეს ეს. არ ვიცი რამდენად TSI რას ნიშნავს, მაგრამ ამ ძრავზე მუშაობა არის ძალიან ადვილი, იმიტომ რომ ძალიან პატარაა. ყველაფერი ძალიან უბრალოა გერმანულ ძრავებთან შედარებით. რა თქმა უნდა, ეს ფილტრი გადის პირდაპირ ტურბოჩარჯერში. მოგაშვენიერი მანქანა, GTS მოყვარულებო აბა დააფასეთ ამ მანქანას, 2020 წლიანია. საკმაოდ კარგი ეკონომია, კარგი აქვს, ძალაც საკმაოდ კარგი აქვს. ვერმოთ ეხა Volkswagen GTI-ში. ესა GTI SE სპორტული მოდელია. რომელიც შეერაღებულია 2 ლიტრიანი ძრავით, რომელიც გამოიშავეს 140 ცხენი ზალა, რაც ძალიან კარგია. Right? Yes. მოკეთ, ჩემი პირველად ვატარებ ამ მანქანას სხვათა შორის და სხვათა შორის ძალიან კარგია. უკვე მომწონს რაღაცა ძალიან მაღლაზი ხარ. ანუ ჩემ მანქანასთან ჩემ Mazda-სთან შედარებით თითქმის იგივე ფასია. მაგრამ ამას ახლა ტურბოჩარჯერი აქვს, რაც უფრო სწრაფს ხდის. რაც შვენიერი არის, ძალიან მოწონს ეს მანქანა უკვე. ერთი რამ რაც არ მოწონს არის ხარისხი შიგნიდან არის უბრალოდ ძალიან პირი პლასტიკაა. მაგრამ ახლა პლასტიკას არ უყურეთ. ან ყველაზე მაგარი არის ეს მანქანა კიდე მექანიკაზე მოდის, რაც ძალიან კარგია. ანუ მექანიკის მოყვარულს, ანუ ამ მანქანას ვიყიდებ ჩემი აზრით, მექანიკა უნდა იყიდო. და ნუ ტარების ხარისხი არ შეიძლება, სხვათა შორის ძალიან რბილია, ახლა ჩვენ ვართ სპორტ მოუდზე. ანუ ყველაფერი ანუ suspension-ი, რული, ტრანსმისია, გაზი, ყველაფერი სპორტულ მოუძია. სხვათა შორის ძალიან კარგია. ეხლა რაც მოხდა, ანუ ამ მანქანას ესეთი მოუდი აქვს, რო აჩერებ, მატოს თიშავს თავის, ანუ ბენზინი დაზოგოს და ეგეთი რაღაცები, მაგრამ შეგიძლია შენ გათიშო უბრალოდ ამ კნოპკით და გაითიშება, მაგრამ ეგ აბა ძალიან გამაღიზიანებელია. მე მაგის დიდი ფანი არ ვარ. ანუ წარმოიდგინე, როცა აჩერებ, უკვე თიშავს თავის გზას. Right. What from navigate და იქით კიდე. ეხლა ცოტა მივარტყათ გაზს და ნახოთ ერთი როგორია. ძალიან ადვილი სატარებელია სხვათა შორის. Not bad. არ არის სუდი სხვათა შორის. ყოჩა 2 ლიტრიანი ძრავისგან ამას ნამდვილად არ მოველოდი. არ არის სუდი. ეს ეხლა მექანიკა იმენა кайფი იქნებოდა. არა, უნდა ვისწავლო რა იმის მექანიკა. ან ვიცი ხა ყველა ვიდეოში წუწუნება ამაზე, მაგრამ აუცილებლად ვისწავლო მექანიკის ტარება. ნუ მოკლედ ტარების ხარისხსაც შეეხება. რული ძალიან მომწონს. უბრალოდ არის ძალიან უბრალო, არაფერი ზედმეტი, საკმაოდ ისეთი რაღაც წვრილი რულია, მაგრამ საკმაოდ კარგი არის. ეს red stitching-ი ეს ძალიან მომწონს მე. არ ვიცი რა ქვია ამას ქართულად. და ხა GT ამ მანქანაზე მქონდა ალბათ ერთი 100 ადამიანო მაინც თხოვნა ეს ამ მანქანაზე მიმოხილო გამეკეთებინა, ხო და ვაკეთებ. შემდეგი ალბათ truck-ი იქნება, ეგეც ძალიან მოწონს. ანუ მოკლედ გაზის პედალი ძალიან გრძნობი არის და სხვათა შორის ამ 2 ლიტრიანი ძრავისგან ხო ძალიან კარგ ხმას ვიღებთ ახლა ჩვენ. ეგზოსტი ყველაფერი კარგია, ალბათ ესეთი კარგი ნამდვილად არ მეგონა. და ნუ ახლა გავდივართ highway-ზე. ნახოთ ერთი ახლა ცოტა სიჩქარის აღებერთი როგორ ხდება ამ მანქანაზე. მოკლედ ახლა ვაკეთებ. მივიდივართ 50 რაღაც. ესე 60, ახლა მივარტყით გაზს. და ნუ მაინც სხვათა შორის ძალიან კარგად წევს. მაინც, ვაუ. საკმაოდ კაია. რა თქმა უნდა, ახლა ეს სიჩქარის რომ მიდიხარ, უკვე ძალიან ბევრი ხმა შემოდის მანქანაში. ქარის ხმა, ესე ძრავის ხმა, გზის ხმა. მაგრამ მაინც ძალიან კომფორტულია. ძალიან კომფორტსატარებელია, მაგრამ თან დღეს ახლა ისეთი კაი ამინდია. Good. თან ახლა უბრალოდ ისეთი კაი ამინდი არის, რა ვიცი, ეს იდეალური ამინდია. მაგრამ როგორც იცი ახლა უკვე მე უბრალოდ მანქანებს ძალიან ვქებ. ანუ ის არის მანქანები ძირითადად უბრალოდ ძალიან მომწონს რა. ანუ ჩვენც ახლა ძალიან რთულია რომ მანქანაზე ვილაპარაკო ნეგატიურად. ანუ
ერთი რამე კარგი თუ აქვს მანქანას, ხო, აი მაგალითად ამ მანქანის ახლა დიდი ფანი არ ვარ, მაგრამ ძრავი მოწონს ძალიან, ხო, მე ძალიან შევაქებ ამ მანქანას. და სხვადასხვა მე ჩემგანი მე ნეგატიურ რაღაცებს ან საერთოდ ვერ გაიგებთ. და როგორც ხედავთ ახლა მივდივართ highway-ზე, ესე ვაკეთებთ 100 კმ/სთ. და სხვადასხვა ძალიან კარგად მიდის, ძალიან კარგად ადის, ანუ გზებს ადვილად ითვისებს. იდეალური გზა ნამდვილად არ არის ახლა, მაგრამ კომფორტისთვის ძალიან კარგია. და ახლა რა თქმა უნდა ეს 2020 წლიანია, სულ ახალი GTI არის. სულ ახალი, დაჟე 40 კმ-იც არ კი არაა გავლილი. ეხლა მოსახვესაც შეეხება ძალიან კარგი. ჩვენ ეხლა 60-ით შევდივართ მოსახვეში. რაც ამ მანქანას უფრო მეტი შეუძლია. იმენო გძნობ, რომ ეს მანქანა არის ძალიან ადვილი სატარებელია. ალბათ ტრაქზე საკმაოდ კარგი იქნება ეს მანქანა. ჩემ ეგეწოდება მეგობარმა მითხრა, რომ ეხლა ცოტა ცუდი გზა არის ძალიან და low profile tires-ზე ვარ ჩვენ, ანუ რას ნიშნავს იცით, რომ ბორბლები არის ძალიან თხელი. და ანუ ვცდილობთ რომ აგვერიდებინა ამ იმისთვის, რა, იმიტომ რომ ეგეთი ბორბლებით უბრალოდ ანუ ჩარტყმას უნდა მოერიდოთ, თორე შეიძლება მთლიანი დისკი გააფუჭო. ნუ მოკლედ ეხლა გვერდზე არავინ არა, მივარტყათ გას კიდე. სხვადასხვა ძალიან კარგად აკონტროლებ მანქანას, რაც მე ძალიან მოწონს. ანუ უაზროდ დიდი ცხენის ძალები მაინც მოწონს მე. აი Challenger ვარ, ანუ 8 ცხენის ძალა რაღაცა მე ძალიან მოწონს, მაგრამ ეგ ცხენის ძალა იყოს გაკონტროლებადი. აი ეს ხომ მთლიან კონტროლში ხარ ვაფშე. დაბა დაწუნებული ვარ ტრაქზე, უბრალოდ ძალიან კარგი იქნება ეს მანქანა. და ასევე ყოველდღიურ სატარებად, ანუ ამით თოხში შეძლებთ სიარულს, იმიტომ რომ წინაწამყვანი არის. ანუ წინაწამყვანი ახლა თოხშიც კარგად შეძლებთ სიარულს, ანუ თუ კარგი ბორბლები გაქვთ. ეხლა მე ჩემი მაზდით მაგალითად სულ დავდიოდი თოხში და არანაირი პრობლემა არ მქონდა ვაფშე. კიდე გას. ანუ ეხლა საკმაოდ სწრაფია. არ მოველოდი მართლა ეს. ეხლა ჩემი პირველი GTI არის ეხლა ეს და არ მიტარებია რასაც GTI. არა, მაგიტომ მიყვარს ეს ჩემი ჰობი, ანუ ვაჯიშის გარდა კიდე მანქანები. მე უბრალოდ მანქანები ძალიან მიყვარს. და ეს უბრალოდ კაი ჰობია. Take it to the end. Take it to the end? Yeah. All right. ეს აბა ძალიან გრძელი ტესტ-დრაივია, რაც ძალიან მოწონს. ნუ ეხლა ეს რაღაც ეს მანქანა ადის უბრალოდ სისწრაფეზე ძალიან ანუ მაღალ სიჩქარეზე ძალიან კომფორტულად იგრძნობა ეს მანქანა. და ეგ არის სხვადასხვა საშიშიც არის. და ანუ სპიდომეტრს თვალი უნდა ადევნო. ეხლა მე მგონია რომ მივდივარ რაღაც 40-ით, ხო არა და სინამდვილეში მივდივარ 120-ით. ან რაც ეხლა ეს highway-ია, რაც ნორმალურია. და მაინც. ამ მანქანის ეკონომიასაც შეეხება სხვადასხვა ძალიან ეკონომიური მანქანაა. ანუ ჩემაზაზე ეკონომიური არ არის, მაგრამ მაინც ეკონომიურია. ნუ ეხლა იმიტომ რომ ეხლა მას ეხლა ტურბო აქვს და რა თქმა უნდა უფრო მეტ ბენზინს მოითხოვს. მოსახვეში, ანუ შეგიძლია მენად ერთი ხელით ატარო მანქანას, სხვა პრობლემა არ არის. განსაკუთრებით torque steer, ანუ წინაწამყვანის პრობლემა აქვს ის, რომ გას რო ადგავ, ხო? რული რაღაც არის ბორძიკოს, აი ჩემ მანქანაზე აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. წინაწამყვან მანქანაზე ძალიან ბევრს აქვს პრობლემა, ხო? ამას საერთოდ არ აქვს პრობლემა ეგ ვაფშე, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიები და ყველაფრით არის ეს განეიტრალებული. და ნუ მოკლედ ეხა ახალი მანქანის სუნს უბრალოდ არაფერი არ შეედრება. უბრალოდ სასწაულად გაისუნი, აი. ახლა მანქანას რო იყიდი და ეგეთი მანქანის სუნი რო რჩებოდეს, მანქანაში იდეალური იქნებოდა. და ეხლა ცოტა ის ადგილზე ვარ, რომ ცოტა ბევრი პოლიციელები არიან. ცოტა ყურადღებით უნდა ვიყოთ აქ. Make a left? Okay. იქვის ის რა კაი მანქანა ყოფილა. ალბათ ამიტომ თხოვდა ამდენი ხალხი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი თხოვნა ქონდა ამ მანქანაზე. მე თქვი რა მოწონთ ამ მანქანაში. ანუ ჩვეულებრივ უბრალო მანქანა არის რა, არაფერი ისეთი საოცარ ვიძი არ არის, რომ რაღაც გამოიწვევს რაღაცა ჩემში ემოციები, მაგრამ სხვადასხვა ძალიან მოწონს ეს მანქანა. მე ძალიან მომეწონა უკვე.
მაგრამ ალბათ უკვე ნახეთ ვიდეოში, აი რაც არ მომეწონა, ანუ ტარების ხარისხი რაც შეეხება არის ძალიან კარგი. და დღის ბოლოს უკვე მანქანას ყიდულობ, აი ამერიკელებმა ეგრე იციან ამის თქმა დღის ბოლოს. მაგრამ ხო, ნუ მოკლედ დღის ბოლოს ამ მანქანას ყიდულობ, იმიტომ რომ ტარების ხარისხისთვის და ტარების სიამოვნებისთვის და არა რაღაც პლასტიკა ჩემ გვერდზე, იმიტომ რომ ანუ ეხლა სულ პლასტიკა არის ჩემ გვერდზე, მაგრამ მაგას საერთოდ არ უყურებ ეხლა ვაფშე. ეხლა მესვის მარტო ძრავის ხმა, კაი ძრავის ხმა. ეხლა მივარტყად ბანუნდას კიდე. ძალიან ნადვილად წევს სიჩქარეს. Straight. კაცუდი გზა არის ეხლა აქ ცოტა თან კაი გზა არის, მოდი მივარტყად კიდე ბანო. თან როგორც ხედავთ, აი ძალიან კონტროლირებადი მანქანა არის, ძალიან ადვილად შეგიძლია ამ მანქანაზე ახვიდეთ დიდ სიჩქარეზე და საერთოდ არ გქონდეს პრობლემა, მაგრამ აქ ეხლა ხო იცით დამშევლები არიან პოლიციელები და ძალიან გიჟივით არ უნდა იარო აქ. თორე ანუ ჯარიმები აქ არის სასწაული. თქვენ საქართველოში გქონიათ ჯარიმების სასწაული აქ ვაფშე სასწაული ჯარიმებია. უბრალოდ გაგატყავებენ. ასე რომ უნდა იარო, უნდა ემოშილო წესებს.